სახალხო დამცველის აპარატის სპეციალურ განცხადებას აქვეყნებს წუხალ დლდანის ციხეში მომხდარი ინციდენტის შესახებ გავრცელებული ინფორმაციის თაობაზე. ომბუდსმენი მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარეს და ფიზიკურ პირს თავი შეიტავონ გადამოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან, რადგან ყოველივე ამან შესაძლოა ზიანი მიაყენოს პატიმრებს, მათი ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. ომბუდსმენის აპარატის თანამშრომლებმა შემოიარეს დაწესებულების ყველა კორპუსი, არაულობის ან რაიმე ინციდენტის ნიშნები არ აღინიშნება, ნათქვამია განცხადებაში.